გამარჯობა, ვიწყებ ეროვნული გამოცდების ტესტების გარჩევას იმ აბიტურიენტებისთვის, ვისაც დამოუკიდებლად სურს მოემზადოს დავეხმარები საკითხების გარჩევაში. Ну, დავიწყებ 2020 წლის პირველი ვარიანტით. Ну, თავიდან იწყება მარტო იმ მაგალითები და ჩვენ უნდა პასუხებს დავამთხროთ, ანუ გვაქვს მოცემული შერეული წილად და ათწილადი, ანუ ორივეს გადავაკეთოთ ათწილად, ამ ორივეს წილადად. ამ შემთხვევაში ჩვენ ვცდით ორივე შემთხვევას და პასუხში რადგან გვაქვს პასუხი ჩვენ სწორი გამოგვივა საბოლოოდ წილადი სახით, ამიტომ გადავაქციოთ წილადან ეს, გადავაქციოთ შერეული ათით, გადავაქციოთ არაწესიერად 2 8 16 16 დამატებული 3 19 19 18 19 18 გამოვაკლოთ 6 ნიათეთი გავყოფილი ცხრილი და მნიშვნელი 2-ზე იქნება 3 მეხუთეთი გამოვაკლოთ 3 მეხუთეთი საერთო მნიშვნელი იქნება 40 40 აქ იქნება 5 ჯერ 19 არის 95 გამოვაკლოთ 8 ჯერ 3 არის 24 და საბოლოოდ მივიღებთ 71 მე 40-ი. ვიპოვოთ უმცირესი საერთო ჯერადი 99 და 51. ნახოთ როგორ პოულობთ გავიხსენოთ 34. დავშალოთ მარტივ თანანორლებად 34 იყოფა 2-ზე იქნება 17. 17 მარტივი რიცხვი იყოფა მხოლოდ თავის და 1-ზე, ანუ იყოფა 17-ზე და 1. ხომ ნახოთ 51. 51 იყოფა 2-ზე არ ყოფა, მაგრამ იყოფა 3-ზე. საიდან ხვდებით, აი ციფრების ჯამი 5 და 1-ის ჯამი 6 იყოფა 3-ზე, ანუ იყოფა ეს რიცხვი 3-ზე. 3-ზე 5-ში 1 მოთავსდება 3-ჯერ, 21-ში 7-ჯერ. ისევ მივიღეთ 17 და 1. ეხლა როგორ პოულობთ უმცირეს საერთო ჯერად? ავიღებთ 1-1-ის მარტივ გამყოფებს და ვამრავლებთ იმას, რაც არა გვაქვს აქ. 2 17 და 17 გვაქვს, არა, ვამრავლებთ 3-ზე. ან 2 ჯერ 3 ჯერ 17, ნახოთ რამდენი იქნება ახლა. 2 ჯერ 3 არის 6, 6 ჯერ 6 ჯერ 17 არის 102, ხომ? 102 არის უმცირესი საერთო ჯერადი. შემდეგ ამოცანის პირობას წავკითხავ. გიახსენებთ, 20%-ით გაზრდის შემდეგ, 20%-ით ტოლის საშემოსავლო გარასახადის დაქვეითვის შემდეგ შეადგენს 1500 ლარს. ეს ტოლია გიახსენებთ დაქვეითვამდე. ანუ გიახსენებთ რაღაცა დაირიცხა ხომ ხელფასი და დაუქვეითეს 20%. 20% რამდენია? 20 1 მეხუთედი ან 0.2 ხომ? 1 მეხუთ 0.2-ია. ანუ მას გამოვაკლდა 0.2x-ი, აი ამისი 0.2 და მიიღო 1500 ხელზე აიღო. ანუ 1x გამოკლებული 0.2x-ი არის 0.8x-ი. 0.8x-ი თუ არის 1500, x-ი იქნება 1500 გავყოთ 8-ზე. მოდი გავყოთ 1500 8-ს. 1500 0.8-ზე, მაგრამ ჩვენ 8-ზე გვინდა ხო გავყოთ, ამიტომ ძიმეს წავკრით და 1-ს ამას დავუმატებთ. გავყოფილი 8-ზე 15-ში 8 მოთავსდება 1-ხელ. 1-ხელ 8, 8, შემდეგ იქნება 7, 70-ში მოთავსდება 8-ჯერ, იქნება 64, ხვასია, დაგვრჩა 6, 60-ში მოთავსდება 7-ჯერ, 56, დაგვრჩა 4, 40-ში მოთავსდება 5-ჯერ. ანუ 1875 ყოფილა გიას ხელფასი დარიცხული და შემდეგ საშემოსავლო 20%-ით დაკლების შემდეგ მიიღო 1500 ლარი ხელზე ზუსტად. შემდეგ ამოცანაში სამკუთხედის გვერდსა და მისი პარალელური შუა ხაზის სიგრძე ჯამი არის 15 ტოლი, რითი ტოლია შუა ხაზის სიგრძე. ესე იგი სამკუთხედის შუა ხაზი, აი ამ ფუძის ნახევრის ტოლია, ანუ ფუძე 2m-ის ტოლია, ხო? აქ ახლა ჩავსოთ აი ამ ტოლობაში, თუ a 2m-ის ტოლია, 2m-ის დამატებული 1m-ი 3m-ია. 3m უდრის 15-ს. უდრის 15-ს და m უდრის 5-ს. ხოასია m უდრის 5-ს. ანუ შუა ხაზზე 5-ის ტოლი ყოფილა. აი ხარ პირობას წავიკითხავ. პარალელოგრამის ორი კუთხის ჯამი 150 გრადუსის ტოლია, რას უდრის პარალელოგრამის ბლაგვი კუთხე. ესე იგი პარალელოგრამში ორი მოპირდაპირე კუთხის ჯამი ტოლია, ხომ? აი ეს ტოლი ამისი, ხოლო ეს ტოლი ამისი. და ვხედავთ, რომ ორი კუთხე არის მოპირდაპირე კუთხეები მახვილი, ხოლო ორი მოპირდაპირე კუთხე არის ბლაგვი. თუ ესე იგი α + β არის 150 გრადუსი, შუას რომ გავყოთ იქნება 75 გრადუსი, ან მახვილი კუთხეებია, ხო? ან ეს კუთხეები ყოფილა 75 გრადუსის ტოლი. ამ ის გამოცვლი მაგერს.
ეს კუთხეები ყოფილა 75 გრადუსის ტოლი. ტოლი, აი ეს. ეხლა გავიხსენოთ, რომ აი გვერდთან მდებარე ორივე კუთხის ჯამი უდრის 180, რატომ ორი პარალელური წრე გადაკვეთილია მესამე და შიდა ცალმხრივი კუთხეების ჯამი 180 გრადუსის ტოლია. ანუ ეს უნდა იყოს 180 გამოკლებული 75, 105 უნდა იყოს აი ეს ბლაგვი კუთხე. 105 გრადუსი. კარგი. შემდეგ გამოცემული არის მოცემული არის გამოსახულება და უნდა გავამარტიოთ და მივიღოთ პასუხი. აქ არის a კუბს მინუს b კუბი, ფორმულას უნდა გვახსოვდეს აუცილებლად. ანუ ეს ფორმულა როგორ თუ გვაქვს აქ მინუსი, თავიდან გვექნება აუცილებლად a მინუს b. შემდეგ გვაქვს პლუსი a კვადრატს დამატებული ab დამატებული b კვადრატი. აი ეს შეიძლება ეს გამოსახულება. შეფარდებული რაც გქონდა a კვადრატს დამატებული ab დამატებული b კვადრატი. ანუ აი ეს გამოსახულება და ეს გამოსახულება შეიკვეცება, დაგვრჩება a მინუს b. ანუ ეს გამოსახულება თოლი ყოფილა a მინუს b-სი. a მინუს b. აი ასე. კარგი, ნახოთ შემდეგ გამოსახულებას. ორ ქალაქ შორის მანძილი 120 კილომეტრია, ორადაბეკა. რა მანძილი ამ ქალაქებს შორის რუკაზე, რომლის მასშტაბია 1:500-დან. ან 1 სანტიმეტრს შორის 500,000 სანტიმეტრი. მოდი ნახოთ ჩვენ კილომეტრი რამდენია 1 სანტიმეტრში? 500,000 სანტიმეტრი რამდენი კილომეტრია? ანუ 500,000 სანტიმეტრი ჯერ გადავიხანოთ მოდი მეტრებში. მეტრებში რომ გადავიყვანოთ, უნდა გავყოთ 100-ზე, ხო? ეს მეტრებში რომ გადავიყვანოთ, 2 ნული უნდა გამოვაკლოთ. ეხლა 5000 მეტრი რამდენი კილომეტრია? კილომეტრში 1000 მეტრია, ხო? ანუ 5000 მეტრი არის 5 კილომეტრი. ანუ ეს 5 კილომეტრი ეტევა თურმე 1 სანტიმეტრში რუკაზე. 120 კილომეტრი, აი 120 კილომეტრი. რამდენ სანტიმეტრში ჩაეტევა? 120 კილომეტრი გვაქვს, ხო? 120 კილომეტრი რამდენში ჩაეტევა? ნახეთ, ყურეთ, ჩვენ შეგვიძლია პროპორციად შევადგინოთ. x-ი უდრის 120 შეფარდებული 5-თან. 120-ში 1 შეფარდებული 5-თან, ხო? ანუ რამდენი იქნება 120-ი რო 5-ზე გავყოთ, აქ ვიჩავწეროთ 120 შეფარდებული 5-თან. 12-ში 5 მოთავსდება 2-ჯერ, დაგვრჩა ნაშთი 2, 20-ში მოთავსდება 4-ჯერ. ანუ 24 სანტიმეტრი დაჭირდება, ესე იგი, რუკაზე აი ამ ადაბე ქალაქებს შორის მანძილის მონიშნოს, ასე ვთქვათ. შემდეგ, რიცხვით ღერძზე მოცემულია m, n და p რიცხვები, რომლებიც ხედავთ, p არის 0-ის მარჯვნივ, ანუ დადებითია n და m 0-ის მარცხნივ, ანუ ორივე არყოფითია და 4 სავარაუდო პასუხიდან რომელი არის მცდარი. მოდი ესე განვიხილოთ ჩვენ. ესე იგი, n მინუს m, m n-ის მარცხნივ, ანუ ისიც უარყოფითია და n-ზე უფრო მცირე რიცხვია. ანუ სხვაგვარად ვთქვათ, n შეიძლება იყოს ვთქვათ -2, m შეიძლება იყოს ვთქვათ -3. ანუ -2-ს -3, ანუ -2-ს +3 უკვე დადებითი გვაქვს, დადებითი გამრავლებული დადებითი, დადებითი გვაქვს, ანუ ეს გამოსახულება ჭეშმარიტი გვაქვს. ჭეშმარიტი. შემდეგ m გამრავლებული n-ზე მეტია 0-ზე. ანუ m და n ორივე ვარყოფითი რიცხვია, მათი ნამრავლი დადებითია. ესეც ჭეშმარიტია. ეხლა 1 შეფარდებული m-თან მეტია 1 შეფარდებული n-ზე. მოდი ისევ ის რიცხვები ჩავსოთ. ჩვენ ვთქვით, რომ m არის თქვათ -3 და 1 შეფარდებული -3-თან, მინუს წინ დაეწერება ასე წილად, მეტია ეს თქვათ -2-ია. -1 შეფარდებული 2-ზე. ეხლა მოდი გამრავლოთ ეს ორივე გამოსახულება, ორივე მარჯვენა და მარცხენა მხარე -1-ზე. თუ გამრავლოთ -1-ზე, უტოლობის ნიშანი იცვლება, ანუ აქ ვიქნება დადებითები და უტოლობა შეიცვლება აი ასე. 1/3 ნაკლებია 1/2-ზე, არის თუ არა სწორი? რა თქმა უნდა, 1/3 ნაკლებია 1/2-ზე. 1/2 არის 0.5, 1/3 არის 0.33. ანუ ესეც ჭეშმარიტია. დაგვრჩა, რომ ეს გამოსახულება უნდა იყოს მცდარი. მოდი შევამოწმოთ, ხო? p - m. p - m. m უარყოფითი რიცხვია, მინუს მინუს რაღაცა რიცხვი იქნება p დამატებული რაღაცა რიცხვი, რომელიც რა თქმა უნდა ნაკლები ვერ იქნება p-ზე, მეტი იქნება p-ზე, ხო ასეა? ანუ ეს ყოფილა მცდარი ჩვენი მოსახულება. პასუხი მეოთხე. შემდეგი ნახოთ, აბა ოჯახის მიერ დეკემბერში, იანვარსა და თებერვალში
მოხმარებული ბუნებრივი აირი კუბურ მეტრებში წარმოდგენილია სვეტოვანი დიაგრამის სახით. იგივე მონაცემები რომ წარმოადგენოს წრიული დიაგრამის სახით, რამდენი გრადუსის ტოლი ცენტრალური კუთხე ექნება დეკემბრისთვის შესაბამის წრიულ სექტორს. Ну, ეს წრიულ სექტორზე რომ დაგვეხაზა, წრიულ სექტორზე, ესე ხომ სამად გავყოფთით და სხვადასხვა ის ექნებოდა გრადუსული ზომები და მოდი ნახოთ რამდენია სულს 180 300 360 180 დამატებული 300 დამატებული 360 იქნება 540 დამატებული 300 840 840 ეხლა ეს 840 შესაბამება რამდენი გრადუსი წრე არის სულად 300 ანუ 840 შესაბამება 360 გრადუს და ჩვენ დეკემბრის კვარტალზე დეკემბრის კარის 180 180 რამდენ შესაძლებელია ისევ შეგვიძლია შევადგინოთ პროპორცია x უდრის 180 გამრავლებული 360-ზე გაყოფილი 840-ზე ესეთი ამოხსნის ხერხი ეს იქნება ანუ 180 გამრავლებული 360 აქ ჩავწერ აღდება 180 გამრავლებული 360-ზე და გაყოფილი 840-ზე მოდი ნულებზე შევკვეცოთ ესე კიდევ რა შეიკვეცება 6-ზე ვთქვათ 6-ზე გავყოთ და გიქნება 1 და 4 14 კიდევ იყოფა აქ იქნება 7 აქ გვექნება 3 ანუ ზემოთ გვექნება 540 მე 7-ედი პასუხი 160-მდე დავტოვოთ მოდი ეს 540 მე 7-ედი გრადუსი შემდეგ უნდა ამოხსნათ ესეთი უტოლობა. ჩვენ გავხსნით ესე იგი თანჩხილებს და შემდეგ გადმოვიტანთ მარცხენა მხარეს. ანუ x კვადრატი - 16. თან გადმოვიტანოთ x კვადრატი იქნებოდა აქ - x კვადრატი. აქ უნდა გქონდეს - 6x, მაგრამ გადმოვიტანთ პლუსით. - 6x იქნებოდა +9 გადმოვიტანთ -9-ით მეტია 0-ზე. x კვადრატი - x კვადრატი გაბათილდება, დაგვრჩება 6x минус 6 და минус 9 არის минус 25 მეტია 0-ზე 6x მეტია 25-ზე x მეტია 25 მე-6-ზე ვასია 25 მე-6-ზე ანუ რას დაშტავს x ეკუთვნის 25 მე-6-ი პლუს უსასრულობა